ქრისტი, სანამ ჭამას დაიწყებ, ეხლა შენთვის მაქვს ძალიან მაგარი ჩელენჯი და ისევ და ისევ წაგიყვან დასასმენებლად, სადაც იტყვი თუ ამ ჩელენჯს შეასრულებ. ოღონდ ეს არის ძალიან მარტივი, ანუ ესეთი მარტივი ჩელენჯი ჯერ შენ არ გქონია. კაი. ვსო, დავიწყოთ? ხო. აი აქამდე. ხო ხედავ? აი აქამდე ზუსტად. ერთ კბეჩაში თუ მოაკბიჩავ, წაგიყვან იქ დასასმენებლად, სადაც შენ გინდა. ამ ზაფხულს. აი აქ გავხევ რა ცოტა. აჰა, მიდი. მიდი გოგო, ეგ რა არის ქრისტი ბოლომდე? აუ არა, გამხელა ანუ ქრისტი, ესეთი რაღაცა რომ ვიღე ნებისმიერ ადამიანს შესთავაზო, მეც რო შემთავაზო, აი აქამდე უკბეჩდი ზუსტად იქიდან ქრისტი. შენ იმიტომ რომ ამხელა პირი გაქვს, სულ პირი ხარ. რა მნიშვნელობა აქვს? მიდი, მიდი ქრისტი, არა, არა, იცი რომ დაკარგავ შანსს. მიდი, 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 მიდი. ჩო, ეგ შეგიძლია არ შეჭამო. მოკლედ, მე ვთვლი, რომ შენ ვერ უკბიჩი აქამდე, მაგრამ გაძლევ კიდე ერთ შანსს. 90% მაინც თუ იქნება კომენტარების, რომ შენ გეთვლება ეხლა და ისედაც ძალიან დიდი უკბინე, მაშინ მაინც აგესრულებ მაქს ორლოს. მგზად ხარ? აუ დაწერეთ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, რომ მეთვლება. არა, ჩემი აზრით არ გეთვლება. მეთვლება როგორ არა, ძალიან ფუფლოობა იქნება ეგ. ვის ეძახი ბიჭო შენ ფუფლოს?